ძალიან დიდი მადლობა თქვენ ვინც მოგზაურობთ. DVB International-ი მოგხსენებათ ყოველი თვის 15 რიცხვში აგვისტოს და იანვრის გარდა მართავს დისკუსიებს ჩვენი ქვეყნისთვის სხვადასხვა აქტუალურ და მნიშვნელოვან თემებზე. ზოგიერთი თემა ერთი შეხედვით შეიძლება არ ჩანდეს ძალიან აქტუალური, თუმცა მნიშვნელობით ნამდვილად არ ჩამორჩება სხვა თემას. ეს ალბათ შეიძლება ითქვას დღევანდელ თემაზეც, რომელიც გადამწყვეტად შემოგვეთავაზებინა თქვენთვის. რეპროდუქციული ჯანმრთელობის უფლება, რეპროდუქციული ჯანმრთელობა საქართველოში. ვიდრე დავიწყებდეთ დისკუსიას, მინდა მოგახსენოთ, რომ პროექტის პარტნიორები არიან კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტი და არასამთავრობო ორგანიზაციები ლიბერალური განათლების ქართულ-ამერიკული ინიციატივა და შენ დემოკრატიისთვის. აქვე ისიც მინდა მოგახსენოთ, რომ შემდეგ დისკუსიის ჩანაწერი დაიდება სადისკუსიო კლუბის Facebook-ის გვერდზე, ასე რომ ვისაც სხვადასხვა მიზეზის გამო არ მიეცა საშუალება, რომ დღეს მოსულიყო ჩვენთან და უშუალოდ მომხსენებლების უშუალოდ დარბაზში მოესმინა დისკუსიისთვის, შემდეგ ექნება საშუალება, რომ ჩანაწერი მოისმინოს. რეპროდუქციული ჯანმრთელობის უფლება ძალიან დიდი თემაა. დღეს ალბათ ბატონი სერგი და კანდიდატი ნანი საუბრობენ იმაზე, რას ნიშნავს რეპროდუქციული ჯანმრთელობა, რა სფეროებს მოიცავს, რა იგულისხმება, როდესაც ამ თემაზე ვსაუბრობთ, რა არის ყველაზე დიდი პრობლემა. მე ვფიქრობ ისიც, რომ დღეს ჩვენი დარბაზი არ არის შევსებული, ესეც მიანიშნებს იმაზე, რომ ამ თემის მიმართ დაუინტერესებლობას კი არა, რაღაცა მომიტევეთ, მაგრამ ესეც შეიძლება მიანიშნებდეს ჩვენს არაინფორმირებულობაზე და ჩვენ ცნობიერების არც თუ ისეთ მაღალ-დონეზე ამ საკითხებთან დაკავშირებით. მოდით ბატონ სერგის მოვუსმინოთ, სერგი ჩიხაძე გახლავთ მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, ჯანდაცვის პოლიტიკის და მართვის სპეციალისტი, ცენტრის თანადგომა პროგრამების მენეჯერი და შემდეგ მოვუსმინოთ კანდიდატი ნანი მარსაკიშვილს, რეპროდუქტოლოგიის აკადემიური დოქტორი მედიცინაში, კლინიკა ინვიტროს პოლიკლინიკის ამსახვრის უფროსი. ბატონ სერგი, მოდით თქვენი დავიწყოთ, რას ნიშნავს რეპროდუქციული ჯანმრთელობა, რა იგულისხმება და აქვე თქვენი განმარტება იმავს, რომ ალბათ საზოგადოებაში არსებულ სტერეოტიპებზე და გენდერულ სტერეოტიპებზეც ვისაუბრეთ. დიდი მადლობა მოსწავლეებისთვის. მე აღნიშნა ესეთი საჭიროებო თემა და ხშირად მართალია, რომ მოსახლეობაც საზოგადოება არაინფორმირებულია ამ თემებზე, ცნობიერების დონე ამ თემებზე, ამ თემაზე ზოგადად. რასაც რეპროდუქციული და სქესობრივი ჯანმრთელობა ქვია, საკმაოდ დაბალი. ამას სხვადასხვა კვლევებიც ადასტურებს საქართველოს ჩვენთან წარმოებული, სხვადასხვა სამეცნიერო ჯგუფებზე გათვლილი. დავიწყოთ იმით, რომ ეს რეპროდუქციული ჯანმრთელობა ხშირად ვიღმა არ იცის რა არის და მხოლოდ გამომდინარე სახელწოდებიდან, განსაკუთრებით თუ ამ რეპროდუქციული და სქესობრივი ჯანმრთელობა ყველაფერი დაყავთ მხოლოდ სქესობრივ ურთიერთობასთან და ეს სქესობრივი ურთიერთობა, ესე რომ ვთქვათ, სექსი და აი ეს არის სრულ რეპროდუქციული ჯანმრთელობა. რეპროდუქციული ჯანმრთელობა არის ძალიან ფართო მცნება და სხვა შორის აი განმარტებებიც კი ესეთი იმით იწყება, აი რომ სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მაგალითად ხო, იწყება ესეთი სიტყვებით, რომ რეპროდუქციული ჯანმრთელობა ეს არის ადამიანთა ფიზიკური, ფსიქიკური და სოციალური კეთილდღეობა და აი შემდგომ მოყვება ყველაფერი ის, რასაც მოიაზრებს რეპროდუქციული ჯანმრთელობა. ის მოიაზრებს ასაკურებელ სქესობრივ ან უფრო სწორად რომ თავი სექსუალურ ჯანმრთელობას, მაგრამ ჩვენთან ეს თემა ძალიან ისეთია და დამკვიდრდა ეს ტერმინი სქესობრივი ჯანმრთელობა, კი ბატონო, სქესობრივი ჯანმრთელობა. თავისუფლ სქესობრივი ჯანმრთელობა მოიაზრებს ისევ და ისევ ეს საერთაშორისო განმარტებები რო გამოვიყენოთ, ეს სქესობრივი ჯანმრთელობა განმარტება როგორც
პასუხისმგებლობის გზნობით ახსავს ურთიერთობა ადამიანებს შორის, რომელიც მიზნად ისახავს და რომელიც მოიაზრებს თავის გამრავლების შესაძლებლობას, ამასთანავე გამრავლების უფლებას იმისა, რომ ეს გამრავლების უფლება ადამიანმა გამოიყენოს მაშინ, როცა უნდა, იმ რაოდენობით, როცა უნდა, ანუ იყოლოს ვთქვათ იგივე შვილი, როცა უნდა და რამდენიც უნდა, ხო? გარდა სქესობრივი ჯანმრთელობისა, რეპროდუქციული ჯანმრთელობაში შედის ისეთი მნიშვნელოვანი საკითხი, როგორც არის უსაფრთხო დედობა, რაც გულისხმობს ორშვილობის მდგომარეობას, მშობიარობის პროცესს, მშობიარობის შემდგომ უკვე ქალის და ბავშვის მოვას და ჯანმრთელობას. და ამის აქ შევეხეთ კიდევ ეს არის ოჯახის დაგეგმვის მეთოდი, ამაზე გაბატონანი უფრო კარგად და დეტალურად გესაუბრებათ, რაც თავისუფლად გულისხმობს ზუსტად იმას, რომ როდის შექმნას თქვენმა ოჯახი, როდის გამოიყენოს თქვათ იგივე ეს გამრავლების უფლება, რა საშუალებები არსებობს, ხო, დაწყებული თქვათ კონტრაცეფციული საშუალებებიდან, რომელი აირჩიოს, როგორ აირჩიოს, რა საშუალებებს მიმართოს. და ასე შემდეგ. გარდა ამისა, რეპროდუქციული ჯანმრთელობაში შედის სხვა დაავადებების პრევენცია, მკურნალ ინფორმირება, პირველ რიგში პრევენცია, მკურნალობა, როგორც ამაგათაც სქესობრივი ზედამეტები დაავადებები, როგორც მათ შორის აივ ინფექცია შეიცი. ასევე რეპროდუქციული ჯანმრთელობის სხვადასხვა, თქვათ, თუნდაც ონკოლოგიური დაავადებები, მაგალითად კიბოს და საშუალო მოსყელის კიბოს და მასთან დაკავშირებული თქვათ პრევენცია, დიაგნოსტიკა, მკურნალობა და ასე შემდეგ. როგორც ვთქვათ, ეს არის ძალიან დიდი ესე ვთქვათ თართემცნება, დიდი მიმართულება ნამდვილად, რომელიც არ მოიაზრებს მხოლოდ სქესობრივ ურთიერთობებს, როგორი არის სტერეოტიპები ახსენა მედიამ, როგორც არსებობს ჩვენ საზოგადოებაში, რომ აი რეპროდუქციული ჯანმრთელობა, სქესობრივი ჯანმრთელობა, ეს არის რაღაცა აი მარტო სექსთან დაკავშირებული და ვთქვათ სხვა არაფერი და ახლა იმასაც დავამატებ ამ სტერეოტიპებთან დაკავშირებით, რომ როდესაც განსაკუთრებით აი სკოლებში გვიწევს ახალგაზრდებთან მუშაობა, ყოველთვის ისეთი სიფრთხილით იქნებათ სკოლის ადმინისტრაცია თუ ბანკების სამინისტრო ეკიგება ამ საკითხს რეპროდუქციულ და აი რას ესაუბრებით რეპროდუქციულ იმაზე, ხო არ არის საუბარი რაღაც სქესობრივ იმებზე და რაღაცა ამის ხანდახან ისეთი ანეკდოტური სიტუაცია, აი რაღაც გონიათ რომ თვითონ რაღაც კამასუტრას პოზებს უხატავ ახალგაზრდებს რომ და უბიძგებ რაღაც. რეპროდუქციული ჯანმრთელობაზე საუბარი და ინფორმირებლობა პირველ რიგში გულისხმობს ზუსტად ამ პასუხისმგებლობას. თუნდაც იგივე სქესობრივ ურთიერთობებზე, ხო? ყოველთვის ჩვენ ვაჟღერებთ პირველ რიგში, რომ ეს არის პასუხისმგებლობა ორ ადამიანს შორის და განსაკუთრებით აქცენტი მამაკაცის პასუხისმგებლობაზე, ხო? იმიტომ რომ იგივე სტერეოტიპებს რომ დავუბრუნდეთ, ეს ფაქტად არის გასაგებია, რომ ახლა თუ დაურსულდა ეს ქალის ბრალია, აბა რა ეგონა, დაეცვა თავი და ასე შემდეგ, ხო? და ქალის პრობლემა. ათიდან 8 შემთხვევაში სამწუხაროდ ჩვენ საზოგადოების ნაწილი თავის სხვათა შორის ასე ფიქრობს. და ნუ ესეც ასაკურებელიც არის სტერეოტიპი და ეს არის რომ ეს არის ორმხრივი პასუხისმგებლობა დასაკუთრებით. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი ამ რეპროდუქციული ჯანმრთელობის ეს არის უფლებები. უფლება რეპროდუქციული უფლებები ასევე ქვია რას გულისხმობს ეს უფლებები, პირველ რიგში გულისხმობს იმას, რომ ყველა ჩვენთაგანს კაცსაც და მამაკაცსაც გვაქვს უფლება მივიღოთ პირველ რიგში ინფორმაცია რეპროდუქციული ჯანმრთელობაზე, რეპროდუქციული ჯანმრთელობის სერვისებზე. მივიღოთ ესა თუ ისე ხელმისაწვდომი იყოს რეპროდუქციული ჯანმრთელობის სერვისები, ვისარგებლოთ იმ ახალი მიღწევებით და ტექნოლოგიური წინსვლით, რასაც გვთავაზობს ახალი ეპოქა, განვითარება, ხომ იქნება ეს თქვათ ხელოვნური განაყოფიერება, თუ სურგაციული დედის მომსახურება, თუ სხვა ნებისმიერი სხვა სერვისი. ახლა რამდენად ახლა ფინანსურად ხელმისაწვდომი კიდევ სხვა საკითხია, მაგრამ რომ იყოს ხელმისაწვდომი ამის შესახებ ინფორმაცია და ვიცოდეთ მაინც როგორ და ამის თქვათ მიმართოთ. ასევე რაც დღეს ძალიან აქტუალურია, ეს არის რეპროდუქციულ სფეროში კონფიდენციალობის და პირადი ცხოვრების და მათ შორის პირადი სექსუალური ცხოვრების ხელშეუხებლობა და კონფიდენციალობა. და სხვა მრავალი უფლება, რომელიც მოიაზრება, თქვათ, გამოხატვის უფლებაც იგივე შეიძლება რეპროდუქციული ჯანმრთელობის შესახებ, თქვათ,
და სხვადასხვა ანუ ეს უფლებების მომენტი საერთოდ არამარტო რეპროდუქციაში, არამედ ჯანმრთელობაში ხო, ჯანდაცვის უფლება ხო, ჯანმრთელობის უფლებები ძალიან ესეთი ხაზგასასმელია და ხშირ შემთხვევაში ძალიან უგულვებელყოფილია ხოლმე ეს. აი ეს ძალიან მოკლედ იმ დიდი ცნების შესახებ, რაც არის რეპროდუქციული ჯანმრთელობა და რეპროდუქციული უფლებები. და კიდევ ერთი მომენტი ეს არის განათლების კუთხით როგორ განვიხილოთ ეს რეპროდუქციული უფლება, იმიტომ რომ ძალიან საერთოდ არამარტო რეპროდუქციულ სფეროში და ჯანმრთელობაში ვფიქრობ, რომ ჩვენი ბევრი პრობლემის გადაწყვეტის ერთ-ერთი გზა გადის განათლებაზე ნებისმიერ სფეროში და მათ შორის აი ეს რეპროდუქციული ჯანმრთელობის შესახებ განათლებას, რომელიც მე ვახსენე, რომ ცნობიერება ამის შესახებ, ინფორმირებულობა საზოგადოებაში არის ძალიან დაბალი. და ამ დროს განათლება არის უპირველესი, თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ ავიშოროთ ხო თავიდან გვექნება საუბარი ეს არასასურველი ორსულობა ხო, რომ ავიშოროთ ამცილო თავიდან თქვათ ნაადრევად შექმნდა შემდგომ ნაადრევად დანგრეული ოჯახი ხო, თავიდან ავიცილოთ და მოახდინოთ პრევენციას სხვა დაავადებების, მათ შორის სქესობრივი გზით გადამტები დაავადებების, რომელიც ძალიან მრავლად არის მთლიანად მსოფლიოშიც და საქართველოშიც. ავიდოთ თავიდან იგივე ინფექცია შეიცი. თუნდაც რომ ავიდოთ თავიდან ან ადრეულ ეტაპზე მოხდა სხვადასხვა სახის სიმსივნეების, რეპროდუქციული ტრაქტის სიმსივნეების გამოვლენა. ანუ ძალიან ბევრი საჭიროებითი საკითხია, რომელიც საბოლოო ჯამში ჩვენ საზოგადოების ჯანმრთელობას და გამოჯანმრთელებას ემსახურება. და ზუსტად აქ უნდა ვესაუბროთ ჩვენ ახალგაზრდებს და არა უკვე 30 და 40 წლის ასაკში, როდესაც მათ უკვე ყველაფერი დაემართა და აქვთ თქვათ რაღაცა დაავადება, ან არის უშვილობის პრობლემა, ან არის დანგრეული ოჯახი და ასე შემდეგ. არამედ ადრეულ ეტაპზე სკოლაში არაპირო მეორე კლასში შეიძლება, მაგრამ შესაბამისად ასაკის შესაბამისად მიუწოდოთ ეს ინფორმაციები. თუმცა ამ ხრივ ისევ და ისევ ესეთი ძალიან რიგიდობა ხოლმე საზოგადოებაში და ხან ძალიან ისეთი უწყინარი თემებიც კი ეხლა ეს მე და საზოგადოებაზე ხო აბსოლუტურად უწყინარი თემები როგორც არის ხა ბავშვმა გზაზე როგორ გადავიდეს რომ მანქან არ დაეჯახოს და ხანძარი არ გააჩინოს და თქო ხელები დაიბანოს და ჯანსაღი ყვებით იყვებოს და თავის თანატოლ კლასას თუ რამე ფიზიკური დეფექტი აქვს ან ეს არის მიგაჩვენე რომ მიეხმაროს აი ასეთმა მარტივმა თემებმაც კი როგორი აჟიოტაჟი გამოიწვია არაფრისგან და ხა თუმცა ესეთი თემები როგორც არის რეპროდუქცია და სადაც ახსენები სქესობრივ აღზრდას და ნუ ეს ცოტა მიგენიათ რომ გამოხდება და ამას ხო და ქალის და კაცის თანასწორობა და აი ეს რეპროდუქციულ ჯანმრთელობაზე რო საუბრობთ განსაკუთრებით ხაზგასმა გვიწევს და აუცილებელიც არის აი ქალის და მამაკაცის ერთობლივ ჩართულობას, იმიტომ რომ ქალი და მამაკაცი გეგმავს ოჯახს, ხო ქალი და მამაკაცი ერთობლივად აშენ შვილს. ქალი და მამაკაც შორის ხდება იგივე თქვათ ხო ეს ანუ ეს ორმხრივი ჩართულობა ხო მეტად მნიშვნელოვანია. გასაკურველი ამ გენდერის თემაზეც გავდივართ და იგივე ხა რეპროდუქცია, გენდერი, გენდერი ჩვენთან 10-დან 7 რო გითხოთ, ნუ რაღაც ეგრევე წავა სექსუალურ ორიენტაციაზე, რაც აბსოლუტურად სხვა რაღაცა და გენდერი სხვა რაღაცა. ხო, ანუ ეს მივნიშნებს იმას, რომ ჩვენ საზოგადოება სამწუხაროდ მრავლად არის ჯერჯერობით ესეთ თემებთან, ბილად რო ვთქვათ, რაც თავისთავად რაც ელიტის დაიწყო არის განათლების დაბალი დონის მაჩვენებელი და მით უმეტეს აი ასეთ საკითხებზე. ეს მოკლედ რაც მინდოდა მეთქვა რეპროდუქციული ჯანმრთელობის შესახებ. მსმენელების სიმციეს დღეს ჩვენს დარბაზში ნამდვილად ამაზე კიდევ ერთხელ მეტყველებს აი ამ პრობლემაზე, რითაც თქვენ დაასრულეთ თქვენი გამოსვლა. დიდი მადლობა ბატონო სერგი. ბატონო სერგი ვისაუბრა იმაზე, თუ რას გულისხმობს რეპროდუქციული ჯანმრთელობა, რეპროდუქციული ჯანმრთელობის უსაფრთხოების უფლებაზე ისაუბრა და განათლების საკითხებზე. რაც შეეხება უფლებას საკანონმდებლო დონეზე ჩვენს ქვეყანაში ჩვენი ქვეყნის კანონმდებლობა აღიარებს რეპროდუქციულ უფლებებს, ისევე როგორც საერთაშორისო კანონმდებლობა. კაპიტანი თქვენ ბრძანებით ექიმი რეპროდუქტოლოგი და წლების განმავლობაში მუშაობთ ამ მიმართულებით.
თქვენ ალბათ ყველაზე კარგად იცით უშუალოდ შიგნიდან ეს პრობლემები, რაზეც ისაუბრა ბატონი სერგიმ, ხო? შეიძლება თქვენ რომ გვესაუბროთ იმ სფეროებზე, რასაც მოიცავს რეპროდუქციული ჯანმრთელობა. რა პრობლემებით მოდიან თქვენთან და თქვენი აზრით რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც უნდა მიაქცეს ყურადღება. მოგესალმებით. ბატონმა სერგიმ ისაუბრა ძალიან დაწვრილებით რეპროდუქციული ჯანმრთელობა რას მოიცავს შევხვდა მრავალმხრივად. მე როგორც ექიმი და როგორც პრაქტიკოსი ექიმი, რომელიც საერთოდ 27 წელია რეპროდუქციულ სამსახურში მოღვაწეო, შიგნიდან პრაქტიკული მედიცინიდან შევეცდები, რომ აქვს რეპროდუქციული ჯანმრთელობა. რეპროდუქციული ჯანმრთელობა არის უფრო ფართო, ვიდრე ეს არის მიანგინეკოლოგია. მიანგინეკოლოგები ამბობენ, რომ რეპროდუქციული ჯანმრთელობა არის მათი ესე იგი განშტოება. მაგრამ მე პირადად არ ვთანხმობ, იმიტომ რომ კიდევ რაღაცა ის ამაქვს მიანგინეკოლოგების მიმართ დაპირისპირება. პირიქით რეპროდუქციული ჯანმრთელობა უფრო ფართოა, ვიდრე თქვათ იგივე მეანობა და იგივე გინეკოლოგია. გოგონა რო იბადება, ბიჭი რო იბადება, იქიდან არის უკვე რეპროდუქტოლოგიის საქმე, როგორ მომწიფდება სქესობრივად. ეს არის პირველი. ძალიან ხშირად არის, რომ ბიჭი არ მწიფდება სქესობრივად, გოგონა არ მწიფდება სწორედ სქესობრივად და ამას გარშემო ყოფნილი ოჯახის წევრები არ აქცევენ ყურადღებას და სავარაუდო შეფეთილია. ეს მისი მოვალეობა, რეპროდუქტოლოგის მოვალეობა არის. სქესობრივი მომწიფება შემდეგ 15 წლიდან 59 წლამდე ეს არის რეპროდუქციული ასაკი. რეპროდუქციული ასაკი, როდესაც ძირითადად ქალი თუ ვაჟი იწყებს სქესობრივ ცხოვრებას, შემდეგ 20 წლის შემდეგ ქმნიან ძირითადად ოჯახებს, მათ უნდა ეყოლიონ შვილები, ზოგს აქვს სასურველი ორსულობა, მხოლოდ ზოგს ასევე არასასურველი ორსულობა. ეს რის გამო უნდა მიიღოს რჩევები, რეპროდუქტოლოგისგან უნდა მიიღოს რჩევები. დაუმთავრდა ქალს 55-59 წლამდეა რეპროდუქციული ასაკი ვიცით, ხო? ჯანდაცვის საერთაშორისო ორგანიზაციის განმარტებით დაუმთავრდა რეპროდუქციული ასაკი 59 წელი. შემდეგ გადადის მენოპაუზაში და შემდეგ კლიმაქსში. ეს ვის ეკუთვნის? რეპროდუქტოლოგს ეკუთვნის. ანუ მთელი ცხოვრება ქალიც და მამაკაციც არის რეპროდუქტოლოგის საქმე. მამაკაცის რეპროდუქციული ფუნქცია ვის ეკუთვნის? ანდროლოგს, არა უროლოგს, არამედ ანდროლოგს. ანდროლოგმა იცის მისი მამაკაცის ენდოკრინოლოგია. არა მხოლოდ ანდროლოგი მამაკაცის რეპროდუქციული ფუნქცია არ არის მხოლოდ ქლამიდია და რაღაცა ვირუსის მკურნალობა, ძალიან რთულია ეს. ეს იცის ანდროლოგმა, როგორი ჰორმონული სტიმულაცია აქვს ათასლეჯერბერთ და ასე შემდეგ. ასე რომ ქალის და მამაკაცის მთელი ცხოვრება გარკვეულწილად დაკავშირებული არიან რეპროდუქტოლოგთან, განსაკუთრებით რეპროდუქციულ ასაკში, 15-დან 59 წლის ასაკში. როდესაც უნდა ოჯახს ყოლიოს შვილი, ან როდესაც გადაწყვეტეს, რომ მათ დაგეგმონ თავისი რეპროდუქციული მიზნები აქვს. ის რომ ადამიანს აქვს უფლება იყოლიოს იმდენი შვილი, რომელიც მას უნდა, ეს ჯერ კიდევ 1992 წელს კაიროს საერთაშორისო კონფერენციაზე იქნა დადგენილი. ადამიანმა უნდა იყოლიოს იმდენი შვილი, რომელიც მას უნდა 10 და იყოლიოს 10, უნდა 5 იყოლიოს 5, უნდა 2 იყოლიოს 2, ეს მისი უფლებაა. ძალიან ბევრი ფაქტორიდან გამომდინარე. ოღონდაც მნიშვნელოვანია ის, რომ ქალმა თავისი რეპროდუქციული ჯანმრთელობა დაიცვას რით? მშობიარობებს შორის გააკეთოს სასურველი შუალედი 1-2 წელი და არ დაუდგეს მას არასასურველი ორსულობა. ანუ დაუგეგმავი ორსულობა, როდესაც ის არ გეგმავს, თქვათ 3 თვის, 4 თვის ყავს პატარა, არ გეგმავს ორსულობას და შემოეპარა ორსულობა. იძულებულია შეწყვიტოს ხელოვნურად ეს ორსულობა. აი რომ არ იყოს ესეთი პრობლემები. ეს ეკუთვნის ვის? რეპროდუქტოლოგს. ცალკე რომ შევეხოთ აბორტის თემას, თუ შემდეგ იქნება გაჟღერებული აბორტის თემა,
რომ შევეხოთ აბორტის თემა, ძირითადად მინდა გითხრათ, რომ ამ ეტაპზე აბორტს მიმართავს ვინ? აი სწორედ ესეთი კატეგორია, რომელსაც ყავს პატარა ან ორი პატარა და არ შეუძლია რომ მან მესამე იყოლიოს. ეს არის ძალიან მძიმე სიტუაცია. როდესაც მიდის ექიმთან ერთი ხელში ყავს მეორე ასე მოსდევს პატარა და მესამეზეა ორსულად და იწოლებულია რომ ის აღარ დაიბადოს მესამე. აი ეს არ ვიცი მე რა ხდება ხალის ფსიქოლოგიაში და ფსიქიკაში ამ დროს არ ვიცი, მაგრამ ეს არის რეალობა. აი სწორედ ესეთი რეალობის წინაშე ჩაგიკითხები წინასწარ რატომ აი რა უშლით ხოლმე რომ წინასწარ დაიცვან თავი დიახ აი სწორედ ესეთი რეალობის წინაშე რო არ დადგეს ქალბატონი მას უნდა ჰქონდეს ინფორმაცია ინფორმაციის დეფიციტია ინფორმაცია უნდა ჰქონდეს რომ მას შეუძლია თავი დაიცვას თუ ცუცუთ იკვება ზერხავს ბავშვი შეუძლია ცუცუთ იკვება თვითონ რაც არის კონტრაცეფციის მეთოდი, რომელსაც ყოველი პერიოდი 6 თვის განმავლობაში არის ჰორმონული პრეპარატები, რომელიც ცუცუთ იკვების დროს შეიძლება და არის სხვა საშუალებები, რომელიც შეიძლება მეთოძულმა ქალმა გამოიყენოს. კონსულტირება უნდა, ექიმთან უნდა მიემართვა. ან ელემენტარულად ცხელხაზე დაიყო. ეს ქალის мотивация, ნაკლებია мотивация, რატომღაც არის ისე, რომ აბორტი უფრო იული გადასატანია, ის ერთჯერადი არის და უფრო ნორმაში ჩდება, ვიდრე გარკვეული ძალისხმევა ქალისაგან, რომელიც გამოიყენებს აბებს, თქვა საშუალო გასაშუალებას, დამცავ საშუალებას, კონდომი ან რამე. ნაკლები мотивация აქვს, ვისაც мотивация აქვს, აი მე ვსაუბრობ ასეთ ქალბატონებს, მათგან ეს ისე თავისი რეპროდუქციული ასაკი ერთი ხელოვნური აბორტიც არ არის გაკეთებული. აი მე ვსაუბრობ ძალიან ასეთ ქალბატონებს, მე ვეუბნები ხოლმე მადლობას ცალკე. მადლობა. ისე რომ რეპროდუქციული ჯანმრთელობის შესახებ ინფორმაცია საკმაოდ დეფიციტურია. ასეთი შთაბეჭდილება რჩება მიუხედავად სხვადასხვა ჩატარებული ღონისძიებებისა, მაინც დეფიციტურია. ქალები, რომლებიც მოდიან რაღაც სხვადასხვა რაღაც ჩივილით, როდესაც ვიკითხები, რომ აქამდე ან ქალთა კონსულტაციაში, ან თქვა სამშვიდობო სახლში მოგცეთ ინფორმაცია იმები, სადაც ებავით მეთვალყურეობის ქვეშ, რომ არსებობს ასეთის და ასეთი სასწრაფო საშუალება სხვადასხვა. ან ელემენტარულად ლაქტაციური აღიმევრის მეთოდი, ძუძუთიკოების მეთოდი. აი ჩემ ასოხი ასეთი ჩემთვის რო ეთქვა ექიმს, მე ამ ლაქტაციური აღიმევრის მეთოდს გამოვიყენებ ისე, როგორც მე გებულოს როგორ უნდა გამოიყენო, რომ 6 თვე თავი დაიცვა ასასწორებისაკენ. მე აი ამ პრობლემას ასე შევხედავდი. мотивация არის ნაკლები, რადგანაც ინფორმირებულობა არის ნაკლები და ცოტა სამედიცინო პერსონალიც ნაკლებად რჩება ამ კუთხით. ეს არეხებად უშუალოდ რეპროდუქციულ სამსახურში მომუშავე სამედიცინო პერსონალს, ეს ეხება სხვას უფრო. სამედიცინო პერსონალისგან უნდა მიიღოს ქალმა ძირითადად ეს ინფორმაცია. იმიტომ რომ ქალი ხშირად არის ქალთა კონსულტაციაში თუ პედიატრთან, ფოტოშორის პედიატრებსაც ჰქონდათ გარკვეული სწავლება ოჯახის დაგეგმვის შესახებ. мотивация არის სამედიცინო პერსონალთანაც ნაკლები და ჩვენ გამომდინარე ნაკლებად ინფორმირებულები არიან ჩვენი ქალბატონები და ნუ მამაკაცებიც ასე. შეიძლება რომ ფოტოები აბორტებს საუბრობთ. შერჩევითი აბორტები ჩვენ დისკუსიის დაწყებამდეც საუბრობთ ამ თემაზე. ქალის უფლებების დამცველი ორგანიზაციები
წარმოგიჩინეთ საუბრობენ ამ თემაზე და აკეთებენ განცხადებებს, რომ საქართველოში ეს ძალიან პრობლემად გადაიქცა. თქვენი შეხედულებით როგორი არის ახლა? თქვენი დღეს საკითხი ახსენეთ სატელეფონო საუბრისას და მე გადავხედე სტატისტიკას. როგორი არის დაბადებული გოგონა და ბიჭი და რამხელა კონტრასტი არის. ეს არის ოფიციალური სახელმწიფო სტატისტიკა არის. დაავადებათა კონტროლის ცენტრის სტატისტიკა არის, სადაც აღნიშნულია 95-97 ხო ზუსტად აღარ მახსოვს წლიდან დაბადებული გოგონა არის და ბიჭს შორის არის სხვაობა ყოველთვის ერთი წლის განმავლობაში არის 2000-3000, ანუ ბიჭი უფრო მეტი იბადება მამრობითის სქესის, უფრო მეტი იბადება ვიდრე მდედრობითის სქესის. ეს 90-იანი წლებიდან ასე არის. 2000-3000 ძირითადად ბატონო მანამდე არ ვიცი ვერ გეტყვით არ ვიცი 90-იანი წლებიდან ნახე ეს სტატისტიკა და ერთადერთი 2008 წელს არის 6000 სხვაობა უფრო 6000-ით მეტი დაიბადა ბიჭი ვიდრე გოგონა მაგრამ შემდეგ ხდება გათანაბრება, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ სხვადასხვა პირობებისგან გამომდინარე, სადღაც შუა პერიოდში უკვე ცხოვრების გათანაბრება ხდება, უფრო მეტად იღუპებიან სხვადასხვა პირობებისგან მამრობითი სქესის ადამიანები და ასევე ახალგაზრდა ასაკში სიკვდილობა თუ მოკდაობა სტატისტიკური ტერმინია ხო მოკდაობაც უფრო მეტი არის მამრობითი სქესი ვიდრე მდედრობითი და შემდეგ გათანაბრება ხდება. Კოეფიციენტი 111 105-ზე მეტი არ უნდა იყოს. 111 იყო 90-იან წლებში, ახლა ამჟამად 107-ზე არის ჩამოსული. აი ასეთი სტატისტიკა ვნახე მე, რამაც ძალიან გამაოცა, იმიტომ რომ უფრო მეტი მესმის ტელევიზიით სხვადასხვა საშუალებით შერჩევითი აბორტი. მე და ჩემი კოლეგებს გქონია ამაზე საუბარი. ცოტა როგორც პრაქტიკოსი ექიმს, ცოტა იყოს რა, ცოტა მგონია რომ ეს ასე არ არის როგორც არის დაყენებული საკითხი. ხო, ნუ ვერ გეტყვით, მე ასეთი შთაბეჭდილება მაქვს. თუმცა აი წლების სტატისტიკა თანაბარ ზომიერად მიდის. ასევე მინდა გითხრათ, რომ რაღაცა წლები არის განსაკუთრებით რაღაცით გამოირჩევა თითოეული წელი. შობადობა განსაკუთრებით დაბალი იყო 2008 წელს და განსაკუთრებით მაღალი იყო ბოლო წლებში 2009 წელს. შობადობა. ეს ყველაზე მაღალი შობადობა გახლავთ 61 წელს, რომელიც ის მეტყობა ყოფილა, რასოდეს წელიწადში დაიბადა 124,000 საქართველოში, ანუ ახლა განახლებელია. 60,600 თუ 500 დაიბადა 2014 წელს საქართველოში, აქედან სადღაც 600 რაღაც არის ტრანსშობადობა, 60,000 არის ცოცხალი შობადობა. აი ესეა განახევრებული ამ ეტაპზე. 61-62,000 არის 2009 წელს. ყველაზე მაღალი ამ ბოლო წლებში. დანარჩენი წინა წლებში 57-58 აი ესე მერყეობს შობადობა. რაც შეეხება ისე რომ დაუბრუნდეთ შერჩევით აბორტს, შერჩევით აბორტი რა თქმა უნდა კეთდება, მაგრამ მგონია რომ არა ისეთი პრობლემური არ არის, როგორც თქვათ გაჟღერებული არის ეს. მე პირადად მყოლია ასეთი რამდენიმე პაციენტი მყოლია, რომლებიც მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდ სინანულში არიან და რომლებსაც რატომ მიმართავენ, იცით შემდეგ ექიმს ასეთ პაციენტი, მეორადი უშვილობა ყველას. ყველას აქვს მეორადი უშვილობა. და მინდა გითხრათ, რომ მიუხედავად ჩატარებული ღონისძიებებისა, შვილოსნობის ფუნქციის აღდგენა ძალიან გართულებულია ასეთ პაციენტებში და რამდენიმე ფსიქოსომატოლოგია. იცით რა ძალიან არა ორგანული პათოლოგიებიდან გამომდინარე და რამდენიმე ათვისებიანობის დასაწყისი ეტაპიც. ხო, ნუ ეს არ ვიცი ხა
იმაში რომ არ გადავარდე ცოტა სხვა თემატიკაში, რატოა ეს? არ ვიცი, მაგრამ ხო იცით ახლა პრაქტიკოს ექიმი რაღაც დასკვნებს აკეთებ, როცა ერთნაირი ტიპის პაციენტები მოდიან, ხო, დავაკვირდი და ვერც ერთთან შედეგი ვერ მივახტირე, სხვა კუთხით წავედა მე. ჯანმრთელობის შენარჩუნებაზე და არა რეპროდუქციული ფუნქციის აღდგენაზე და უკეთაესო საკითხი რომ ვინც ყავთ ოჯახში მათ მიხედონ ვიდრე ახალშვილზე იზრდებო. აი ესეთი უცნაური კანონზომიერება შემოხვედრია მე პირადად. აი ეს შემიძლია მკითხა ჩერჩევის დაბორძე, თუმცა მე მოვისმინე ამასთან ქალბატონელას ინტერვიუ გაეროს მოსახლეობის ფონდის საქართველოს ოფისის ხელმძღვანელის და ლელა ამბობდა რომ 90 წლიდან 2010 წლამდე ლელა ბაქრაძე დიახ დაბადებული არ არის 0-დან 19 წლამდე 25,000 გოგონა. და ძალიან დავინტერესდი, ახლა ლელას პირადად კი ვიცნობ, მაგრამ ადამიანია ეს ინფორმაცია საიდან მქონდა. მე ძალიან დავინტერესდი, ტელევიზიით იყო მისი ინტერვიუ და შემდეგ ეს სტატისტიკა რო გავეცანი, მე ვფიქრობ, რა ვიცი, ეს შეიძლება ეს 2000-3000 სხვა უბიდან გამომდინარე ვერ გეტყვით. მაგრამ აი გაეროს ასეთი მონაცემები ქონდა ლელას. მაგაზე დავამატებ, რომ არის გამოკითხვების არის რაღაც ჩაღრმავებული კვლევები, ისეთი დისკუსიები და რომელშიც ჩანს, რომ ანუ ამბობენ, რომ კი სელექციურ ჯერჯერობით აბორტს ქონდა ადგილი. თუმცა ესეთი სტატისტიკური სარწმუნო გეთანხმებით, რომ ჯერჯერობით არ არის. თუმცა საქართველოს სტარტაპს ყოველ წელიწადში ერთხელ 2019-დან მოყოლებული რეპროდუქციული ჯანმრთელობის კვლევა გაეროს მოსახლეობის ფონდი, ჯანდაცვის სამინისტრო, კიდევ სხვა დონორები აფინანსებენ. ჩატარდა 2009 წელს, 2019-ში, 2005-ში, 2010-ში, 2015-ში უნდა ჩატარებულიყო, მაგრამ რაღაცა ფინანსების არსებობის გამო ვერ ჩატარდა და აი ხეიგეგმო 2016 წელს, იმედი 2016 წლის ბოლომდე ეს ჩატარდება და იქ არის გათვალისწინებული აი ეს ხო, ეს მომენტიც, რომ აი უფრო ისეთი სტატისტიკურად ვალიდური ის რომ მივიღოთ, რომ არის თუ არა ესე, ну, ზოგადად საკუთარ შემთხვევაში რა თქმა უნდა არის და ჩვენი საზოგადოებაში როდესაც რაღაცების ბიჭის და გოგოსეს, ну, არის აბორტებზე ვიტყვი, კიდევ აბორტებზეც ვისაუბრებ ქალბატონმა. აი ჩვენთან განსაკუთრებით სოფლის მოსახლეობაში ეს იყო ოჯახის აგების ერთადერთი მეთოდი ხშირად, აი როგორც საბჭოთა კავშირის პერიოდი ხო, კიდევ 70-იანები და ეს დაბადებულების რა ვიყავით და აი ეს იყო და ერთის მინდა გავიხსენო, როდესაც პირველად ეს სკრინინგი იწყებოდა და საფრთხის სასამართლო საყოველთაო გახდებოდა და სახელმწიფო აიღებდა საკრებულო პილოტური პროექტები იყო საკრებულ რეგიონებში განსაკუთრებით ისეთ ყველაზე დაზარალებული რეგიონებში ვაკეთებდით აი ეს არის წოლდები უკრაინაში და ქართლში ან კაცობრიობის რეგიონში და ну ეს ჩადიოდა მობილური ლაბორატორია ვიკვლევდით და კითხვარიც იყო ესეთი შედგენილი და აი ჩვენ გაოცებას იწვევდა ხოლმე რომ აი ესეთი ну ეკითხები აბორტი თუ გავიკეთებია და ქალბატონები ესეთი 50 წლამდე 50 წელს გათაშორებულები 3 წელს მითხარ ძალიან ისე რომ აი ჩაუვლები რომ კი აი 23 აბორტი მქონია 19 აბორტი მქონია 25 და ეს არ იყო ერთი შემთხვევა ეს იყო ყველას 10-მდე აბორტი ყველას ჰქონდა ხო 10-მდე აბორტი რო ყველას ჰქონდა ეს ის მაგრამ ეს 20 და ეს ციფრა ყოველ მეორე ასახელდა ან ეს იყო აი ქალბატონ ანიმაც ხო ყველაზე ხელმისაწვდომი და ის იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის დროს სამწუხაროდ ისე რომ ბევრი სხვა რაღაცა იყო ესეთი ოჯახის დაგეგმვა იგივე კონტრაცეპტივები ну არ იყო პოპულარული არც მიდიოდა ამაზე არც სპეციალისტები იყვნენ არც და მერეც კი როდესაც თქვათ აი რეგიონებში დაიწყო ეს ხო რომ თქვათ დადიოდნენ სპეციალისტები ადგილობრივ ამბულატორიებში შექონდათ ეს კონტრაცეპტივები და ამ კონტრაცეპტივებს ისე გადიოდავა და აი ტომრებით ვიდნენ მე იმიტომ რომ არ თან ფასო იყო ეს ხო ანუ ეს მოდის აი ჯერ კიდევ ძველი იმიდან ჩანერგილი ის რომ აი კონტრაცეფცია ესეც სტერეოტიპის ესეთი სახე რომ კონტრაცეპტივი მოდია იმას როგორ გამოვიყენებ
ხო, მათ შორის ყველაზე ესეთი იული და უთქიმრელო ხო, კონდომი პრეზერვატივი, რასაც ქვია, ის ხმარებაც კი, განსაკუთრებით. ხო, აი იგივე მარტო საპარელთან. ხო, აი ფაქტობრივად აი კონდომის მოხმარება საინტერესო ის არის, რომ 2005 წელს აი რეპროდუქციული ჯანმრთელობის კვლევა რო ახსენე, კონდომის მოხმარება იყო 6%. მე გაიზარდა 2010 წელს, ასე 14%, მაგრამ ესეც ანუ ყოველი მეათე ხმარობს იმას, ხო? ანუ ძალიან დაბალი მაჩვენებელია დღესაც. კი, და დღესაც არის რაღაცა სტერეოტიპები და რაიონებში განსაკუთრების შეხალის პრეზერვატივს როგორ ვიყიდი იმაში, რა ქვია, ლაქტიაკში და ქალი ხომ თუ გამორიცხულია ეს ამბავი. ხო, ამიტომ ეს პრობლემა განათლების, შეგნების და კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი აი ახსენეთ, ხო, რომ რამდენად ხელმისაწვდომი სერვისები რომ იყო არის სახელმწიფოს პოლიტიკაზე რომ ლაპარაკობ, აქვს სახელმწიფოს გაცხადებული ეს პოლიტიკა, რომ ინფორმირებულობა, ან ინფორმაცია რომ მივიღოთ განათლება მივცეთ, ხელმისაწვდომობა და ესეთი ერთი პოლიტიკის ერთ-ერთი მიმართულება არის პირველად ჯანდაცვის რგოლში რეპროდუქციული სერვისების დარბანი, ოჯახის ეთნიკურ პოლიტიკებში, ანუ სადაც მაგრამ პირველად ჯანდაცვის რგოლში ესეთი გარღვევა გვაქვს რეპროდუქციული ჯანმრთელობის საკითხები კი არა პროგრამებს რომ მიმართო იმასაც შეიძლება პასუხი ხო ვერ გაგცემ და ეს გასაგებიც არ არის თქვენ ახსენეთ რომ არც мотиваცია ნუ ახლა რა პირველად რგოლზეა საუბარი ახლა პოლიკლინიკაში 100 პაციენტს რო გაისტუმრებს სიტყვაზე ექიმი და იქიდან 20 თეთრს მიცემენ გასული პაციენტიდან და თვის ბოლოს 200 ლარს მიცემენ და იმასაც ამითო დაუგმიანებენ ხო აქ არანაირი мотиваციაზე ხარისხზე არ შეიძლება იყოს ახლა კიდე იმას რომ რეპროდუქციული ჯანმრთელობის იმას დაავალებთ რომ როგორ გულისხმიერებით მოკიდება ხო ეს თუმცა იყო მცდელობები რაღაცა ტრენინგებიც ატარეს ოჯახურის მაგრამ ეს არ არის საკმარისი რომ ადამიანს ტრენინგი გაატარო ხო ახლა ბევრი ყოფილა ტრენინგზე და ნუ ზოგადად ისე შედის ადამიანი გამოდის ტრენინგიდან რომ მით უმეტეს თუ ის რაღაცა ქცევაში უნდა დაანერგო და არანაირი мотиваცია და არანაირი ვთქვათ ხო ეს ამიტომ ეს პირველ ჯანდაცვის სკოლაში ამის დაანერგო არის ძალიან მნიშვნელოვანი თუმცა ახლა იგეგმება ეს პირველ ჯანდაცვის სკოლის რეფორმა სტრატეგიის შემუშავება იმედი ამ გაზაფხულზე გავიხსენებენ მაგრამ ნუ ეს როდის დაიწყება ეს უნდა წლების წინ დაწყებული იყო რომ შედეგი მივიღოთ ახლა დაიწყება დღეს შედეგს მივიღებთ კიდევ რამდენიმე წელს დავამატებ პირველ ჯანდაცვაზე შეიძლება დავამატებ მე ჩართული ვიყავი ამაში როდესაც ხელშეუხებელი შემუშავებაში 99 წლიდან დიახ ამ პროექტებში ვიყავი მე ჩართული უშუალოდ ჩვენს ხელში გაიარა ამ პროექტებმა წინააღმდეგობა იყო 99-2000 წლის შემდეგ ის რომ პირველად ჯანდაცვას მიიღო უფლება იმისი რომ კონსულტირება ჩაეტარებინა პაციენტთან ოჯახის დაგეგმვის მეთოდებზე და მიეცა აბი ის რაც უფასოდ იყო და რაშიც USAID ამერიკის საანკეტო მას ქონა გადახდილი თანხა მაგრამ ბოლოს მიაღწიეს არასამთავრობოებმა და მოიპოვეს ეს უფლება და დაიწყო ტრენინგები, მეც მონაწილეობდი ამ ტრენინგებში, რაიონებში, ყველა რაიონი მოიცვა, 5-დღიანი ტრენინგები იყო. პარალელურად ტარდებოდა სხვა მეანგინეკოლოგებთან პედიატრებთან, რადგან პედიატრთან მიდის ქალი ძალიან ხშირად ბავშვის გამო. ეს ტრენინგები იყო ექიმებისთვის. ექიმებისთვის და ექთნებისთვის. ძალიან ესეთი მასიური ხასიათი ჰქონდა, ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ტრაპახა თუ არ ჩავამართოთ, მართლა ძალიან პატიოსნად ვასრულებდით ჩვენ ამ მოვალეობას. ყოველდღე 5 დღე სადღაც ვიყავი რომელიღაცა რეგიონში. და ჟურნალის ინსტიტუტს ძალიან პატიობდა მე აი ამ ქცევას. მინდა გითხრათ რომ აი мотиваციას მინდა კიდე შევეხო. мотиваცია პირველად ჯანდაცვის ექიმებს ქონათ აბსოლუტურად განსხვავებული სხვებისგან, განსაკუთრებით მეანგინეკოლოგებისგან. ძალიან დიდი ძალისხმევა იყო საჭირო მეანგინეკოლოგის ყურადღება შემოგვებრუნა კონტრაცეფციის მეთოდებზე. ნუ სხვადასხვა მექანიზმები გქონდა ჩვენ, რომ ისინი ჩართული იყვნენ ამაში, მაგრამ პირველად ჯანდაცვის რგოლის ექიმები ყოველთვის ყურადღებით რა რატომ? იმიტომ მათ ქონათ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, ქონათ კი აქვთ თავისი მოსახლეობის
მიმართ. ამიტომ ისინი დაინტერესებული იყვნენ, რაც უფრო ნაკლებად გაიკეთებს მის უბანზე. ქალბატონი და ნაკლებად გართულდება და ნაკლებად გამოცახება იქნება მას უბანზე. მithumetes ის არის კმაყოფილი. მაგრამ სულ სხვანაირი мотиваცია დავინახე და მაშინ უკვე გაიზარდა იმაში მიაღწია მინდა გითხრათ ცოტა სასაცილოციებს ვიტყვი ახლა 2010 წელს ეს პროგრამა 2004-ში იყო დაწყებული 2010 წელს USAID-ის გამოკვლევით 4%-ს მიაღწია ჰორმონული კონტრაცეფციის გამოყენება ეს იყო ესე რუსული სიტყვა თქვა პატალოგი ჭერი 4%-ს მიაღწია მაშინ სხვადასხვა მონაცემებიც უფრო ბევრს ამბობენ რეალურად ესე იყო 4%-ს მიაღწია ვის ხარჯზე ძირითადად პირველადი ჯანდაცვის ხარჯზე მიაღწია. განსაკუთრებით განიმერეჯი კახეთის რეგიონში რამდენიმე უბანი იყო, რომლებიც ძალიან კარგად გამოიყენებდნენ ამას, ამ პრეპარატებს. და შემდეგ უკვე რაც ეს პროგრამები დამთავრდა, რაღაცა ჯანდაცვის ასაპიროთ სკოლის ექიმებსაც ცოტა უფლებებით შეუსრულდეს რაღაცა დაფინანსებნა. ეს სიტყვით ის თანადამობის პიკი რაც იყო თანადამობით ისევე ჩამოვიდა. ეხლა მინდა შევეხო კიდე ერთ სავალალო და საჭიროებო საკითხს კონტრაცეფცია ამცირებს თუ არა შობადობას. და აქვე კანტონარი და მაგნუსერტი თქვენთანაც მექნება ეს შეკითხვა. ეკლესიის ფაქტორზეც იქნება თქვენი მოსაზრება, რამდენ შეიძლება მივიჩნიოთ, რომ მე პირადად მსმენია ბევრი ადამიანისგან, რომ მათი მოძღვრები უკრძალავენ, მათ მიიღო ნებისმიერი კონტრაცეფციული საშუალება და აირიდო თავიდან რაგზაც არ უნდა იყოს სასურველი პროსტორად არასასურველი ორსული. გარდა ტრადიციული მეთოდებისა. დიახ, ეს ასია გარდა ტრადიციული მეთოდებით, თუმცა მარტო მართლმადიდებლური ეკლესია არ არის, ყველა სხვა კონფესია ასია. მარტო მართლმადიდებლური არ არის ასე. განსაკუთრებით საშუალო გასაშუალება ჰორმონული კონტრაცეფცია. თითქოს ტრადიციული მეთოდები შეიძლება. თვითონ ეკლესიურობა და ეს დაცვა, მარხვების დაცვა და ასე შემდეგ ეს გარკვეულწილად ამცირებს არასასურველი ორსულობას და თუ კი ხალი ამას მიმართავს, ეს ძალიან კარგია. რამდენადაც შემცირდება არასასურველი ორსულობა, რა გზით შემცირდება, ამას ვერ გვქონდა დიდი მნიშვნელობა არ აქვს, თუმცა აბორტი ნაკლები იყოს და არასასურველი ორსულობა არ იყოს. მაგრამ ერთი და თქვენ თუ გაქვთ დაფიქრალი ამაზე, რომ ეს შემცირდეს ეს არასწორი წესის ცხოვრება, რა გზები უნდა დაიგეგმოს, თუ გაქვთ მაგაზე დაფიქრება. აი ახლა თქვენი საუბრიდან პასუხი ვიპოვოთ. არასწორი წესი როგორ განიხილება? აი ხო არის რომ ბოდიში და ისა რა ქვია, ქალი ფერმზიმია და კიდე აგზელებენ იმას რა ქვია, ურთიერთობებს. მე ქალი გააჩენშვილს და არ გასულა ერთი პირა და იმწუჩი ახდებია. მე ისა რა ქვია, აი ეს მომენტები და ეს არის კი არის. ხო, ზუსტად ის იქიდან არის გამოდიარებული ეს აბორტები და ესე და საქონელმა და იცის, ხო ცხოველმა იცის. რომ ფერმზიმე ქალს ამიტომ მიეკაროს. არის და აი ამაზეა განათლება ვილაპარაკეთ, მეტი არ პერზერვებს. უნდა გაანათლოს. სახელმწიფო უნდა გაანათლოს. ისიც უნდა უთხრას, როდესაც ისა უნდა შეარჩიო. შეარჩიო, არ შეიძლება. ღორი არ მიდის ეს რა ქვია. და ძაღლი და ისა ადამიანი უფრო ვარესი საქონელია ვიდრე საქონელი. ესე გამოდის. ცით რა არის ორსულობის პერიოდში საერთოდ ხსებრივი მარტო ორსულობის არა, თუნდაც ეს ამის შემდეგ თუ რა მნიშვნელობა გარღვევია ის ფარხო, როევნებია საბრძოლოება და პირველი განათლებულობა აქვს, იმას საბრძოლოება აქვს, იმათ წადა. აუ თავარია შვილი გაჩნდეს. რა ვქია, მიყოლებული შვილები გაჩნდეს. ან კიდე ის რა ქვია, აბორტის შემდეგი შვილები და ასე შემდეგ. თქვენ მეექიმები ხართ, მეექიმი არ ვარ, ინჟინერი და შეიძლება არასწორ ტერმინოლოგიას ვყავ. ამოსავალი ზედმეტი ფერამონი და ტესტესტერონია, ხო, ქალ და კაცს შორის. სულ აი ეს უნდა გაუნათლოს და განათლება ეს რომ მისცეს. რომ ეს იგი სურვილები რომ დაიგივისა, მოთხოვნა. და მაშინ იქნება ცხოვრებაც კარგი და გამრავლებაც და წესიერი წესის და ყველაფერი მოგონია ეს. მადლობა. აბატი
ეს ვიპოვე